გამარჯობა, მოგესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე ვიწყებთ პირდაპირ ტრანსლაციას. დევისის თასი და ლიტვის ნაკრები არის ჩვენი მეტოქე, უკვე მესამე დღეა მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ეს ეტაპი მეორე ჯგუფის და დღეს ორივე თამაში მოსაგები აქვს საქართველოს ნაკრებს, ვინაიდან 2-1 წინ არის ლიტვის ნაკრები. მოგეხსენებათ პირველ დღეს ნიკოლოზ ბაცელაშვილმა მოიგო თავის შეხვედრა, თუმცა გიორგი ციოვაძე დამარცხდა, შემდეგ გუშინვილს მიადევნა თვალყური წყვილებში ასევე დაუმარცხდა და დღეს უკვე დასაკარგი აღარაფერი გვაქვს, ორი თამაში ტარდება და ორივე თამაშის მოგება გვჭირდება იმისთვის, რომ გავაგრძელოთ ასპარეზობა ამ ეტაპზე და გადავიდეთ უკვე ნახევარ ფინალში. ხათუნა კეკელია და გიორგი ზურაბიშვილი ვიქნები თქვენთან ერთად ამ სათამაშო დღის გამავლობაში. ასე რომ ეს ერთგვარი ტაქტიკური რაღაც გადაწყვეტილება იყო მწვრთნელის მხრიდან. ნიკა ისედაც მოიგებდა ესე გათვალეს და შესაბამისად ჭკვიანური ტაქტიკა. ხო, ეს იმასაც ნიშნავს, რომ საკმაოდ ღრმა შემადგენლობა ყავს, ანუ სამი მოთამაშე ყავთ რეალურად, რომლებიც შეუძლიათ რომ დატვირთონ და ჩვენ ძირითადად მაინც ორ მოთამაშეზე ვაკეთებთ აქცენტს, აი იწყება უკვე შეხვედრა, ხედავთ ნიკოლოზ ბაცილაშვილი, საქართველოს ნაკრების ლიდერი, შესანიშნავ ფორმაშია მართლაც ნიკა, წელს ძალიან კარგი სეზონი აქვს, 59 ჩოგანია და საკმაოდ წელს რეკორდის დაამყარა თავის კარიერაში, ყველაზე წინ წაიწია და იმედია რომ ასევე გააგრძელებს, უფრო და უფრო მოუმატებს. ATP-ის ფინალიც ითამაშა და მართლაც შენიერი ჩოგბურთელი გვყავს. ხო, ბოლო ტურნირებზე. საკმაოდ ქარიანი ამინდია, ესეც უნდა ვთქვათ, ალბათ გარკვეულ კორექტივებს შეიტანს თამაში, ძლიერი ქარია საკმაოდ, მაგრამ არ მგონია რომ ნიკასთვის ეს სერიოზული დაბრკოლება იყოს. Ну, რაც შეეხება ხა სათამაშო სტილებს, მოგეხსენებათ, ბაცილაშვილი ძალიან კარგია, როგორც უკანა ხაზიდან, ძირითადად მაინც უკანა ხაზიდან თამაშობს. შესანიშნავი დარტყმები აქვს, მრავალფეროვანი. Ну, რაც შეეხება ლაურენეს გრიგელს, ისიც საინტერესოა, რას დაუპირისპირებს, თუ როგორ ჩოგბურთს დაუპირისპირებს საქართველოს ნაკრების ლიდერს. იქ ჩვენ გვახსოვს ხა წინა რაუნდი დევისის ტასტის და იქაც ანალოგიურად განვითარდა მოვლენები, გიორგი ციოვაძის ბოლო შეხვედრაში ჰქონდა მოსაგები და ძალიან დრამატული თამაში გამოვიდა, უდიდესი ამონება მიიღო ალბათ ჩოგბურთის გულშემატკივარმა. დღესაც გვექნება სანერვიულო საგულშემატკივრო, იმედია ამინდი არ შეუშლის ხელს ჩოგბურთელებს, არ შეგვიშლის ხელს. კი,
ქვედანი ქვევით არის კი ჩახურულია და შესაბამისად ნაკლებად იგრძნობა ქარი. Ну, Василашвили, ай, заинтересоват თქვენი აზრი, ай, იმისთვის რომ გახდეს კიდე უფრო მაღალი დონის ჩოგბურთელი, ვთქვათ, უფრო სტაბილური, ალბათ, უფრო სტაბილურად მაღალ შედეგებს მიაღწიოს, ай, რა კომპონენტებში უნდა მოუმატოს ყველაზე მეტად, როგორ ფიქრობთ? Тех. Да чем я зрит? Ну мართლა ძალიან ნიჭიერი ჩოგბურთელია და ჩემი აზრით აი ფსიქოლოგიასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხა მე რამდენიმე თამაში რაც ვნახე. კი, კი. ყველაზე მთავარია. რა თქმა უნდა. დიახ, იმას ვამბობდი რომ აი მე რაც ვნახე, ყოველ შემთხვევაში თამაშები წააგო ნიკამ და მე რასაც უყურე, ძალიან ხშირად თავად წააგო ეს თამაშები და არა ვთქვათ იმის გამო რომ მეტოქე ჯობდა. ანუ ამ ხრივ იგრძნობოდა რომ უცებ რომ აიჭრებოდა ხოლმე რაღაც მომენტში და შემდეგ აგებდა თვითონ და ეს არის აი სტაბილურობა რაც თქვით და ალბათ იგივეა ხო აი ამაზე თუ იმუშავა და აი ამ ხრივ თუ გაამჯობა ეს თამაში შეუძლია ნებისმიერი მეტოქის დამარცხება, სიძლიერის არა აქვს მნიშვნელობა, ეხა სადაც ბერდიხს მოუგო და სადაც ასეთ ჩოგბურთელებს მოუგო, ესე იგი ყოველ შეუძლია რა თქმა უნდა. დიახ. დიახ. რაც ეხება აი საფარს, ეს არის ასევე საინტერესო ნიკასთვის, მე მგონია ეხა რა საფარზეც მიდის თამაში, ეს იდეალურია და კარგი საფარია მის სათამაშო სტილს, კარგად შეესაბამება. სულ მალე დაიწყება უკვე მატჩი ლაურინას გრიგელისი, კიდევ ერთხელ თქვა იქნება نيكოლოს ბასილაშვილის მეტოქე და შემდეგ უკვე ბოლო მატჩი თუ მოიგო ნიკა ბასილაშვილმა ის მატჩიც რა თქმა უნდა იქნება 5-სეტიანი თუ დავმარცხდით და ისედაც გადაწყვეტილი იქნება ყველაფერი და ბოლო შეხვედრა 3-სეტიანი გამართება. აი ესეც საინტერესო ალბათ უნდა უთხრათ გულშემატკივარს. გიორგი ციუაძე რომლის წინააღმდეგაც როგორც გითხრათ ხათუნამ ჯერ წერია ტადას ბაბელისი, მაგრამ გვაქვს იმის ეჭვი რომ თუ ნიკა მოიგებს შემდეგ შეცვლიან ამას და ლუკას მუგევიჩუსი დაუპირისპირდება გიორგი ციუაძეს და ეს იქნება ალბათ ძალიან ისეთი საინტერესო დაპირისპირება. შვედეთი. იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ მოვიგებთ და იქ თურქებმა გუშინ შეძლეს. ой гахურების ბოლო სტადიაც დასრულდა და სულ მალე დაიწყება შეხვედრა. ხათუნა იმაზე გესაუბრებოდოთ რომ მიმდინარეობს პარალელურად რა თქმა უნდა სხვა მატჩების დევისის თასის შვედეთი თურქეთი. ჩვენთვის ეს თამაშია ყველაზე საინტერესო, რადგან ჩვენ წყვილში გამარჯვებული სწორედ შვედეთსა და თურქეთს შორის გამარჯვებულ წყვილს დაუპირისპირდება. იქ შვედეთი იგებდა 2-0, თუმცა შემდეგ 2-1 გახდა ანგარიში და საინტერესოა ასევე იქაც ბოლო მატჩები თუ ჩვენ მოახერხებთ ლიტვის ბარიერის დაძლევა შემდეგ აი ამ ორი გუნდიდან შვედეთი თურქეთი ამ ორი გუნდიდან ერთ-ერთი შეხვდება უკვე ნახევარფინალში მეორე ჯგუფის ევროაფრიკული ზონის მეორე ჯგუფის და ანუ თუ შემდეგ იქაც მოვიგეთ გადავალთ ფინალში და ფინალში მოგების შემთხვევაშიც უკვე გადავალთ პირველ ჯგუფში რაც ძალიან რთული იქნება რა თქმა უნდა ამის გაკეთება თუმცა ჯერ დღეს არის თავი რომ შევძლოთ ლიტვის ბარიერის დაძლევა რაც ასევე არ იქნება მარტივი
Nikolas Basilašvilis მოწოდება პირველი გეიმი. მეორე ჩაწოდება. პირველი შეცდომა 0-15 დაწინაურდა გრიგელისი. პირველივე გეიმში ორმაგი შეცდომა 0-30 უსიამოვნოდ დაიწყო პირველი გეიმი. კარგი ჩაწოდება, გავიდა პირველი ჩაწოდება და 15-30. მეორე ჩაწოდება იქნება. აი შეცდა ლიტველი ჩოგბურთელი ვერ მიიღო. მეორე ჩაწოდება და გათანაბრდა ანგარიში 30-30. კიდევ ერთხელ გავიდა პირველი ჩაწოდება და 0-30-დან ზედზე 3 ბურთი. სამჯერ აიღო ქულა ნიკოლოზ ბასილაშვილმა. აქ ბადე შეეხო ბურთი. პირველი ჩაწოდება იქნება. აუტი. მეორეც და მშვენიერი მეორე ჩაწოდება გამოვიდა და ნიკა ბასილაშვილმა მოიგო პირველი გეიმი მატჩისა. 1-0 საქართველო ლიტვა. საკმაოდ სწრაფად დასრულდა პირველი გეიმი, არ გვინახავს გათამაშება. ძირითადად ეს ჩაწოდებები და შემდეგ შეცდომები იყო, თუმცა კარგია რომ პირველი გეიმი უსიამოვნო სტარტის მერე 0-30-ის მერე მაინც აიღო. გამდა ახლა უკვე მეტოქის ჩაწოდებაზე ეცხება ბრეიკპოინტის მოპოვებას. ჩაწოდებაზეც შემდეგ ვისაუბროთ ნიკას ჩაწოდებაზე. გაცილებით გაუმჯობეს ა მან ეს კომპონენტი. მისი მთავარი მინუსი იყო ჩემი აზრით რამდენიმე წლის წინ, მაგრამ ნელ-ნელა პროგრესი აქვს ამ ხრივ რა. პროგრესიც აქვს და ჩაწოდების სიჩქარე გაცილებით უფრო მაღალია. ბრავო, შესანიშნავი გათამაშება. კარგა ჩააწოდა გრიგელისმა, თუმცა ნუ იქ ფეხი დაუცდა მოედანზე, დავარდა იმედია არაფერი სერიოზული. მეორეც და ორმაგი შეცდომა და 0-30. ორივე ჩოგბურთელმა დაუშავა ორმაგი შეცდომა. ერთნაირად დაიწყეს გეიმები. კარგი მიიღება. და ეს უნებლი შეცდომა იყო. ძირთად ბექენზე ეთამაშებოდა გრიგელისი, სულ მარცხნივ ურტყამდა ნიკას, ზედიზე 3-ჯერ დაურტყა და საბოლოოდ დააშვებინა შეცდომა. არადამართლაც მშვენიერი მიღება იყო. 15-30. მეორე ჩაწოდება.
მაგი break point-ი. ძალიან კარგი ჩვენთვის. Бекхендზე ჩააწოდა გრიგელისმა და აშვებინა ამ ჩაწოდებით შეცდომანიკას და ერთი ბრეიკპოინტი გადაარჩინა. რჩება კიდევ ერთი. მოედანში აბურთი. Ну, ეს კი აუტია, დიდი აუტი და ანგარიში თანაბრდება. ზედმეტად ძლიერი დათმა გამოუვიდა ბასილაშვილს 40-40. ორმაგი ბრეიკპოინტი გადაარჩინა ლაურენეს გრიგელისმა. არადა რომ ჩავარდნილიყო რა კარგი პასუხი იყო ჩაწოდებაზე. ძალიან ძლიერი ქარია და ჩამწოდებელს უშლის. აუტი. ორმაგი შეცდომა და კიდევ ერთი ბრეიკპოინტი ნიკა ბასილაშვილს. მეორე ორმაგი ნიკა გრიგელის. მართლაც ქარი, მე მგონი, ჩამწოდებელს აშკარად უქმნის პრობლემას. ქარი და მზეც. ჩაწოდების დროს ზუსტად მეორე განსაკუთრებით პირველ კვადრატში ჩაწოდების დროს უშლის მზე. კიდევ ერთი აუტი. და ფუტბოლი, ეს ნიშნავს, რომ ჩაწოდების დროს ჩოგბურთელმა ხას დააბიჯა ფეხი, ეს კი აკრძალულია და ამის ხარჯზე შედგა მოკლედ ბრეიკი. ძალიან იშვიათად. რა თქმა უნდა, მსაჯები ცდილობენ, ხოლმე ხშირად არ გამოაცხადო ფუტბოლი, თუმცა ამ შემთხვევაში იყო, აი კიდევ ერთხელ ნახავთ. აი ხედავთ, მარცხენა ფეხი დაადგა ხას ლიტოლმა ჩოგბურთელმა 2-0 მოკლედ. აუტი საბოლოოდ. ყველაზე გრძელი გათამაშება ჯერჯერობით, რაც ვნახეთ. საბოლოოდ ბასილაშვილი მოდაუში შეცდომა და 0-15. აუტია. კარგი შემტევი დარტყმა შეასრულა ნიკამ. იმწვავე. კარგი დარტყმა, თან კარგი. 15-15. აუტია. აუტია და კიდევ ერთი ქულა ქართულ ჩოგბურთელს 30-15. ну амჯერად გრიგელისი თავად შეცდა. ჯერჯერობით არ მისდის თამაში დიტველს დიდად. უკეთ გამოიყურება ბასილაშვილი. აი ამჯერად მოეჭრა ბურთი ნიკოლოს და 30-30. მეორე ჩაწოდება. ხრა კარგი დარტყმა შეასრულა ლიტველმა ბექენდიდან ხაზის გასწრივ. მოულოდნელი იყო ეს და ბრეიკპოინტი. ფეხები თუ ვეღარ მოასწრო, ანუ კარგად ვეღარ მიუდგა ბურთს. მოულოდნელად.
წვავე კარგი დარტმა შეასრულა გრიგელისმა და მოიპოვა კიდეც ბრეიკპოინტი. პირველი ჩაწოდება გჭირდება. Браво, браво. ძალიან სწორი გადაწყვეტილება, რომელმაც ქულა მოუტანა ქართულ ჩოგბურთელს 15 თანაბარი გახდა გეიმში ანგარიში. კარგი შეწოდება იყო, ხეირიანით ვეღარ დააბრუნა ბურთი გრიგელისმა და მისცა უკვე იმის საშუალება ნიკას, რომ რაც უნდა და ის გაეკეთებინა და მართლაც შვენიერი გადაწყვეტილება და შესრულება ძალიან ლამაზი გამოვიდა. ძალიან მიყვარს ეს დამოკლებული დარტყმები. ყოველთვის კარგი სანახავია. თუ კარგად არის შესრულებული. მეორე ჩაწოდება. Уф, браво, уламазеси дартма. Бекхендიდან ნახტომში. А ეს дартма ძალიან ლამაზია ესთეტიური ბექენდიდან, როდესაც ცალი ფეხით ნახტომში. ძალიან ლამაზია, გეთახმებით. და გეიმბოლი. კარგია რომ გაატარა ეს ბურთი. ნიკამ ბურთი აუტშია და კიდევ ერთი გეიმი. ქართულ ჩოგბურთელს ეს უკვე კარგი ანგარიშია. პირველივე სეტში კარგია რომ ერთი ბრეიკპოინტი მოიგო, ანუ ერთი გეიმი მეტოქის ჩაწოდებაზე და პლუს თავისი 2. და მთავარია საკუთარი ჩაწოდება შეინარჩუნოს. რა თქმა უნდა, ერთი ბრეიკი კიდევ ორი გვარი ქნება, მაგრამ თავარია 7-9 პირველი სეტი მივიყვანოთ გამარჯვებამდე. ჯერჯერობით ძალიან კარგია. ეგ მინიმუმი ეს არის საკუთარი ჩაწოდების შენარჩუნება. დიახ. რამდენიმე ისეთი განსაკუთრებულად ლამაზი დარტყმაც ნახეთ უკვე ამ გეიმში, ერთი დამოკლებული და ერთი ბექენდით ნახტომში მართლა ძალიან კარგად შესრულებული. ზოგადად ბაცილაშვილი იმითიც გამორჩევა, რომ ყოველთვის ლამაზად თამაშობს, შესანიშნავი დარტყმები აქვს. მრავალფეროვანი ჩოგბურთელია და ყოველთვის კარგია ეს თამაშის ყურება. იწყება მეოთხე გეიმი პირველი სეტის. ლაურენას გრიგელისის მოწოდება. კარგი მიიღება და მეტოქის შეცდომა 0-15. ორმაგი შეცდომა. სამე ორმაგი. ზედმეტ ბევრია რა, ხალხსაც. რა თქმა უნდა, ბევრია. თუმცა რამდენიმე ორმაგი შეცდომა ჰქონდა ამ ჩოგბურთელს, როგორც პირველ მატჩში, ასევე გუშინ წყვილთა თანრიგის შეხვედრაში. 4-4 თვარწდები. ამჯერად კარგი ჩაწოდება და უკეთესი მიიღება. ფერმო ასტრო კარგად ბურთის დამუშავება, ნიკამ ღრმად ითამაშა მეტოქემ. 15-30. მეორე. როგორც ხედავთ, დიდი ძლიერი ჩაწოდებები არ აქვს გრიგელის. ვერ ვთქვით რომ ხარ რაღაც განსაკუთრებულად ასკის და კიდევ ერთი ორმაგი. მეოთხე ორმაგია ეს მატჩი და ამ ორმაგთან ერთად ორმაგი ბრეიკპოინტი აქვს ნიკას. მეორეც და აბა ერთიც. გეიმი წააგო თავის შეწოდებაზე გრიგელისმა და 4-0 ხდება ანგარიში. პირველ სეტში. ჯერჯერობით პირველი სეტი ასე რომ ვთქვა ცალკარში მიმდინარეობს. ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს ლიტველი ჩოგბურთელი. და ნიკა ჩააწვდის. მეხუთე გეიმი.
აუტია. შემიურა თუ ამაზეთ დაითამაშა ეს კომპანია. სხვათა შორის ქარის მიმართულებაც ისეთი იყო, რომ აშკარად ბურთი მიქონდა აუტში. 15-0 კარგი სტარტი. და ონიკას ორმაგი შეცდომა 15-15. ხრა კარგი ბექჰენდი. ბექჰენდი ჩვენურად. ხასთან ძალიან ახლოს დაეცა ბურთი. ღრმადი თამაშია ბექჰენდით 30-15. როგორი თავისუფალი დატმა იყო. ორმაგი გეიმბოლი. მეორე. ნუ ამჯერად ცდება ვასილაშვილი. პატარა ტექნიკური შეცდომა ნიკამ თავადვე მიგვანიშნა. რაში შეცდა? და ბურთი აუტშია. კიდევ ერთი გეიმი ქართველი ჩოგბურთელის სასარგებლოდ ანგარიში გახდა 5-0 პირველ სეტში. ძალიან სწრაფად მიდის ეს. კი. სეტი. გრძელი გათამაშებაც სულ რამდენიმე იყო. ერთი-ორი. იმასაც გრძელ სპირობითად დავარქმევი. ხო, შედარებით გრძელი. ძირითადად მარტივად სრულდება გეიმი. თანუ ვისი შეწოდებაც არ უნდა იყოს, მალე მთავრდება. 5-0. ნუ ასე დროს ხა ფსიქოლოგიურად რა თქმა უნდა ყოველთვის რთულია ჩოგბურთელისთვის, რომ 5-0-ზე ისევე ბოლომდე დაიხარჯოს. ამიტომაც როგორც წესი თუ აქამდე მინდის ხოლმე საქმე, შემდეგ სწრაფად მომთავრდება მთლიანად სეტი და უკვე შემდეგ სეტში გადადის ხოლმე ბრძოლა. ნუ ყოველ შემთხვევაში გრიგელისი უნდა შეეცადოს ეს საკუთარი ჩაწოდება მაინც მოიგოს ერთი გეიმი, ასე პრესტიჟის გეიმი. რათა ასე ძალიან მშრალი ანგარიშით არ გადავიდეს მეორე სეტში. ნახავთ, როგორ შეიძლება ჯერჯერობით ხედავთ, რომ 4-2 მაგის შეცდომა დაუშვა უკვე საკუთარ ჩაწოდებაზე. ნუ ორ გეიმში 4-2 მაგი შენ ჩაწოდებაზე, რა თქმა უნდა, ზედმეტობა არის. 4-2 მაგი უკვე ერთი გეიმია. ერთი სრული გეიმია, კი, რა თქმა უნდა, და თან ეხა თავის თავს ხوارე თამაშება, მეტოქე ძლიერი ყავს და ისიც აგდებს თავის თავად ქულებს, ასე რომ ჩაწოდება უნდა გამოასწოროს ლიტოლმა, თუ უნდა წარმატების მიღწევა დღევანდელ შეხვედრაში. სეტში დასარჩენად ჩააწვდის გრიგელისი. გელოდება ქარის ჩაცხრობას, როგორც ჩანს. მეორეც და და მიღებაზე შეცდომას უშვებს ნიკა. მეგრევანდოდა ისე წვავე დარტყმის გაკეთება მეორე ჩაწოდებაზე პირდაპირ დასრულება, თუმცა ძლიერად მოუვიდა და 15-0. აუტი. მეორეც და ბურთი აუტშია. 15-15. კარგად დაუბრუნდა ორჯერ ბექენდით ვასილაშვილმა. საბოლოოდ დააშვებინა შეცდომა ლიტოლს. კარგი მიღება იყო და 15-30. ისევ წინ გავიდა ქართველი ჩოგბურთელი. ორად ორი ქულა სჭირდება ნიკას სეტის მოსაგებად.
მეორე ჩაწოდება. Და ბურთი მოედანშია. იქ კი აუტია ნიკას მხარეს და ორმაგი set point-ი ქართულ ჩოგბურთელს. კარგი ჩაწოდება გამოუვიდა კრიკელის. ერთი break point-ი გაქონდა. 30-40. Კიდევ ერთი set point-ი ვასილაშვილს. Да, მეორე ცდა. ძალიან დიდი აუტი იყო. აუტია. ბექენდიდან შეცდომას უშვებს ლიტველი და კიდევ ერთ საკუთარ ჩაწოდებას აგებს. 6-0-ია, აი. ძალიან მარტივად მოიგო ნიკამ პირველი სეტი. Да, товария Аманарбоатулос. Да, მეორე სეტიც ასეთივე შემართებით დაიწყოს. ხო, დიდი ძალისხმევა ნამდვილად არ დასჭირდა ვასილაშვილს იმისთვის, რომ მოეგო ეს 6 გეიმი. ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა ლიტოლმა. ვისაუბრეთ ხა ჩვენ ორმაგ შეცდომებზე, თუმცა არა მხოლოდ ორმაგები ზოგადად გათამაშებების დროსაც ხშირად ცდებოდა. რამდენჯერმე, რა თქმა უნდა, ვასილაშვილმა ძალიან კარგად იმოქმედა. ნახეთ რა, ერთი დაახლოებით 5 გათამაშება, სადაც უმაღლესი დონის ოსტატობა გუჩვენა ნიკოლოზმა, თუმცა ძირითადად მაინც მარტივად მოახერხა მან გულების მოპოვება და კარგია, რომ დიდად არ დაიღალა პირველ სეტში 6-0. და ვნახოთ როგორ გაგრძელდება მატჩი. არც ის არის გამორიცხულიო თქვათ ლიტველები თავიდანვე ან პირველ შეხვედრას, დღევანდელი დღის პირველ შეხვედრას შედარებით მაინც ნაკლებად ისე სერიოზულად მიუდგენ და უკვე მთელი თავიანთი რაღაც მონდომება ჩადონ მეორე თამაში, მაგრამ აქ ინდივიდუალური არა მგონია ასე ნაკლებ სერიოზულად მიდგომაში შეიძლება არ დაგეთახო. ყოველთვის ლიტველები ყველაფერს სერიოზულად უდგებიან, უბრალოდ შეიძლება ჩათვალონ, რომ მაინც ვერ მოუგებენ თქვა ვასილაშვილს და აქცენტი გააკეთონ მეორე მატჩზე, მაგრამ მაინც იბრძოლებს ხო კიდე. ყოველთვის საჭიროა და ბოლომდე ყოველთვის უნდა დაიხარჯო ნებისმიერ მატჩი, თუნდაც განცერული იყო წასაგებად, ხო? ასე რომ გრიგელისი მაქსიმალურად შეეცდება წინააღმდეგობა გაუწიოს ნიკას. გადიან მოთამაშეები კორტზე და კლავ ნიკას ჩაწოდებით დაიწყება მეორე სეტიც. ას საინტერესოა თქვენგან, აი ამას აქვს ფსიქოლოგიური მნიშვნელობა, ვინ იწყებს ეს, როგორ ფიქრობთ? უკეთესია რომ იწყებ? მაგაცებში განსაკუთრებით იწყებს თუ საკუთარ ჩაწოდებას იგებ, იგებს ასევე შენი მოწინააღმდეგეც, მაინც მდევრის როლშია მუდმივად. ამ ხრივ რა თქმა უნდა აქვს და როდესაც მიმდინარეობს კენჭის ხრა, მოთამაშეთა უმრავლესობა თუ მისი ასარჩევია ჩაწოდება ან მიიღება, ირჩევს ჩაწოდებას. 15-0 მოიპოვა პირველი ქულა ნიკამ მეორე სეტში. გამონაკლისი არის ხათაშორის რაფა ნადალი, რომელიც მიღებას ირჩევს. მას ურჩევნია მიღებაზე იყოს ხო პირველი. ბურთი აუტშია. აქ კარმაც მოახდინა ამ დარტყმაზე პატარა გავლენა და თანაბარი ანგარიში 15-15 გვაქვს. ჩავარდა როგორც ეს კვადრატში. არა, რა თქმა უნდა ჩავარდა. უბრალოდ ვერ უპასუხა ჩაწოდებას. და კიდევ ერთი ქულა ქართულ ჩოგბურთელს და ორმაგი გეიმბოლი. ჩაწოდება.
კარგი იყო ლიტველი მიღებაზე. 40-30. ერთი გეიმბოლი რჩება ნიკას. მეორე ჩაწოდება. და ორმაგი შეცდომა. მეორე ორმაგი შეცდომა დაუშვა ვასილაშვილმა და ანგარიში გეიმში გათანაბრდა. არ შეიძლება ეხლა რა თქმა უნდა მოდუნება. პირველი სეტი კი მარტივად მოიგო ნიკა, მაგრამ ახლა თავიდან დაიწყო თუ რა თქმა უნდა და მნიშვნელოვანია პირველი გეიმის მოგება. აუტია. მესამე ქულა წააგო ზედიზედ ქართველმა ჩოგბურთელმა და მის მეტოქეს აქვს ბრეიკ პოინტი. ეს პირველი ბრეიკ პოინტია, რომელიც აქვს გრიგელის. თუმცა თავადვე ესე. ვერ გამოიყენა ეს შანსი და ანგარიში გათანაბრდა. სანიშნავი ჩაწოდება ჯერ და შემდეგ წინვალები. წინვალები ახთა უკვე გეიმბოლი. ეს მესამე გეიმბოლია ქართველი ჩოგბურთელისთვის. აა გამოვიდა პირდაპირ ვადესთან ჩაწოდებიდან, მაგრამ ხო, ფსიქოლოგიური ზეწოლა იყო, ვიდრე ისეთი ჩაწოდება არ იყო რის შემდეგაც ალბათ ღირდა ვადესთან გამოსვლა, ვერც მოასწრო ბოლომდე კარგად მოსვლა ვადესთან. მაგ მოძრაობის საწინააღმდეგოდ დაუტყა და საბოლოოდ ვეღარ გადმოეწყო ბოლომდე გრიგელისი ამ ბურთზე. შესაბამისად დაუშვა შეცდომა და კიდევ ერთი გეიმბოლი ნიკას. მეორე ჩაწოდება. აუტშია ლიტველის მიერ შესრულებული დარტყმა და ნიკა, თუმცა რთულად, მაგრამ მაინც იგებს საკუთარ ჩაწოდებაზე გეიმს. ერთი ბრეიკ პოინტი ჰქონდა მის მეტოქეს, რომელიც ვერ გამოიყენა და საბოლოო ჯამში 1-0 მეშვიდე გეიმს იგებს ნიკა ვასილაშვილის ზედიზედ ამ მატჩში. ხო, ნახოთ შეძლებს თუ არა თავის პირველი გეიმის მოგებას ლიტველი. ახლა შეეცდება. ბოლო გეიმი საკმაოდ კარგად ჩაატარა ლიტულმა, გაცილებით უკეთ ვიდრე პირველი სეტი. კარის მიმართულებით აწვდის ლიტველი. ასე რომ შეიძლება ეს სიგრძეში დაუშვას ორმაგი შეცდომა, თუ კარგად არ გათვალა. ძლივი გათამაშება ვიხილეთ. აა კარგად თამაშობდა ძალიან ლიტველი, აგრესიულად მიყავდა თვითონ ეს გათამაშება, თუმცა კარგად უბრუნებდა ნიკა. არ დაუშვა შეცდომა და საბოლოოდ დააშვებინა თავად ლიტველს, ხო ჩახ? მშვენიერი გათამაშება იყო. კი, ნამდვილად სადღაც 20 დარტყმიანი მაინც იქნებოდა. კარგად ასწრებდა ბოლომდე ვასილაშვილი ბურთზე მისვლას. მეორე ჩაწოდება. და ორმაგი შეცდომა.
მეექვსე ორ მაგია ეს ლიტველისთვის ამ მატჩი 0-30. ისე ორ თუმდგომარეობაშია გრიგელისი. ოჩაღნიკა საკმაოდ წინვალე მიღება იყო. წინვალე მიღება ნამდვილად. ვერაფერი დაუპირისპირა ამ მიღებას ამ ლიტულ ბაჩოგბურთელმა და 0-40 სამაგი ბრეიკპოინტი ნიკას. ეისი. ისევე შეხედა დღეს. ნუ ეს პირველი ისი იყო. ჯერათაც კარგად ჩააწოდა გრიგელისმა, გავიდა პირველი ჩაწოდება და ორი ბრეიკპოინტი გაქვითა ლიტოლმა. თუმცა 30-41 ბრეიკპოინტი რჩება ვასილაშვილს. ოპა, შესანიშნავი კროსი. არ და ჩაწოდებაც არ იყო უმიგო. როგორ დაუმოკლა თან ესე წინვალე დარტყმა იყო და მოკლე კროსი. ასე ეძახიან ჩოგბურთელები ამ დარტყმას და კიდევ ერთი გეიმი, კიდევ ერთი ბრეიკი ნიკა ბასილაშვილს 8-0-ია. ასე შესანიშნავი დარტყმა შეასრულა. ზედიზედ 8 გეიმი მოიგო ბასილაშვილმა და ახლა შეეცდება თავის შეძლებაზე 19 გეიმის მოგებას. აუჩი აგურთე 15-0. ასე თუ გაგძლდა მე მგონი ცივაძეს მალე მოუწევს საქმეში ჩართვა. კლაში სხვა აბა მაინც აგძნობია ამორჩაგურთელს შორის. რა თქმა უნდა. თითქმის 200 საფეხური აშორებს მათ რეიტინგში. აუტში ეს ფორტი 30-0. მეორეც და კარგად დაუბრუნა ხა გრიგელისმა, შონიერი დარტყმა იყო და საბოლოოდ ვერ მიუსრო ამბურცხეირიანად ვასილაშვილმა და დარტყმაც არ გამოუვიდა. ოსტატი 15. ხაზე დავა დაიცა ის გუთი არისო აუტი, შემდეგ ბადედან ბადეს მოხვდა და ჰაერიდან შვენიერი დარტყმა. კარგი რეაქცია გამოავლინა ნიკა, ვინაიდან ბადის არტყელი ყოველთვის ცვლის ბურთის მიმართულებას, ისე რომ ლამაზად მოიპოვა ეს ქულა და ორმაგი გეიმბოლი. მეორე ჩაწოდება. შეცდა გრიგელისი და კიდევ ერთი გეიმი მოიგო ნიკამ. 3-0 მეორე სეტშიც. საკმაოდ დამაჯერებლად ამარცხებს თავის მეტოქეს ნიკოლოზ ბასილაშვილი. ჯერჯერობით არც ერთი სეტი არ წაუკია ნიკას. გეიმი. არა, სეტზე ამბობ თლიანად ამბობ. თლიანად 3 დღის განმავლობაში, ნუ ერთი ულთათანრიგში. ხო, ულთათანრიგში ვარჩო. ულთათანრიგში 3 სეტი წააგეს, რა თქმა უნდა, გუშინ მარტივად წააგეს წყვილში ჩვენმა ჩოგბურთელებმა. ნუ ეს არის პრობლემა, ეს ზოგადად ბოლო პერიოდში წყვილში დიდად კარგად ვერ ვთამაშობ. არ არის შეთამაშებულები. ამიტომაც ძირითადად ინდივიდუალურად შემდეგ ბოლო დღეს გვიწევს ხოლმე, რომ მაქსიმუმი გააკეთოს ორივე ჩოგბურთელმა. თუმცა დევიცის თასი ამიტომაც არის საინტერესო, რომ ყოველთვის ეს დრამატული მატჩები ძალიან ხშირია. თან იმიტომ იყვარს, რომ გულშემატკივარი ხვანაერად არის ჩართული, რაღაც უფრო ხმაურიანი არის ხოლმე, როგორც წესი ეს თამაშები ემოციური. ჩვენ აქ ერთხელ საყვირის ხმაც გავიგეთ.
ჯერ არ არის დრო იმისა, რომ საყვირი უფრო აქტიურად ჩაერთოს მოვლენებში. ალბათ ამას ჩვენ ბოლო თამაში ვიხილავთ. ჩააწვდის ლიტველი ჩოგბურთელი, რომელსაც ჯერ არც ერთი საკუთარი ჩაწოდება არ აუღია. ქუდის ბრალი თუ იყო ეს, ნახავთ. და პირველი ქულა გეიმში ლიტონმა აიღო 15-0. აი კარგად დაიწყო ლიტოლმა თავის ჩაწოდება ამ გეიმში. ორი ქულა იყო ზედიზედ და შანსი აქვს რომ პირველი გეიმიც მოიგოს მალე. აუტი. მეორეც და კიდევ ერთი. და ორმაგი შეცდომა მერვე. Ось так, 15. Акац карма შეუშალა ხელი ხა აშკარად ლიტველს. თუმცა მხოლოდ ამას დაბრალება ეხა ნიკასაც იგივენა ერთო შლის ეს ხარი როგორც. ორმაგი შეცდომა, მორიგი. 30-30. ესე რომ თქვი რომ კარგად დაიწყო გეიმი. და შანსი ჰქონდა რომ მოეგო, მაგრამ ზედიზე 2-2 მაგის შეცდომა. არც ფუტის მოხდა მოშველა. კი, არა. ნაკ. ბრავო, შესანიშნავი დარტყმა. ძალიან კარგად ითამაშა ლიტონმა, მაგრამ ძალიან კარგად გადაუგდო თავს ზემოთ ბურთი და ბრეიკ პოინტის დაიმსახურა ნამდვილად. შესანიშნავად ითამაშა ბასილაშვილმა, მაგრამ ძალიან კარგად და აგრესიულად შეუტია ლიტონმა. დღეს შეუეთათ ხედავთ, რომ გრიგელისი ბადესთან გავიდეს და იქიდან სადაც გულის აღება, თუმცა ამჯერად კარგად გაითამაშა, მაგრამ უკეთესი პასუხიც მიიღო ბასილაშვილისგან. კიდევ ერთი ბრეიკ პოინტი. აი შეცდომა 42. მეორეც და ამჯერად ძალიან კარგი მეორე ჩაწოდება გამოუვიდა ლიტოლს და აიღო ქულა. გარისკაის ეხა ლიტოლმა ამდენი ორმაგის მერე ასეთ ამამას მეორე ჩაწოდებაზე ასეთ სიძლიერით ჩაწოდება. სწორედ ამას ნიშნავდა რომ გარისკა. ხანგრძლივი გათამაშება, რომელიც ქართველი ჩოგბურთელის მოგებით დასრულდა. ჯერჯერობით ასეთი გათამაშებები, როდესაც დიდი ხანი ჩერდება ბურთი კორტზე, სულ ბასილაშვილის გამარჯვებით სრულდება. არა და აქაც ბოლო დარტყმა თქოს კარგი იყო ლიტველის ხრიდან, მაგრამ აიღო ის ბურთი ნიკამ და შემდეგ უკვე შეცდომა დაუშვა გრიგელისმა. თანაბარი. მეორე ჩაწოდება. და ორმაგი შეცდომა. მეცხრე ორმაგი შეცდომა დაუშვა ლიტონმა და ბრეიკ პოინტი აქვს ნიკა ბასილაშვილს. ჩვენ ვითვლით ორმაგეს. მე მგონი აგვერია უკვე თუ არა. აგვერია. არ ვიცი. იმდენი იყო. ხო, ჩვენ თუ არ აგვერია. აბა ერთიც და ეგა. საი დავარგვალე. არა.
ამჯერად ცდება ნიკა მიღებაზე და თანამდება გეიმში ანგარიში. ყველაზე დიდხან სწორედ ეს გეიმი გაგრძელდა ჯერჯერობით. თანაბარი ბრძოლა მიდის ლიგელისის ჩაწოდებაზე. მეორე ცდა. კარგად ჩააწოდა კლაუ მეორე ბურთით. მე მგონი მიხვდა რომ თუ ძლიერად აწვდის ნაკლებ შეტომასაც უშვებს ამ ქარის გამო და უფრო მეორე ჩაწოდებები უფრო გააძლიერა ასე ვთქვათ დარტყმის ძალა რიგელისმა. ნუ ანორ მაქს უშვებს და ნიკა ადვილად იღებს მის მეორე ჩაწოდებას, ამიტომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. აქ დატრიალებული იყო ჩაწოდება. დაბა? არა. ნიკა მიუხვდა მიმართულებას დარტყმის და როგორ აღნიშნა გეიმის მოგება, ლიტონმა ნახეთ აწეული უშტით. ეს პირველი გეიმია, რომელიც ამ მატჩში მოიგო ლიტონმა. 3-1 მეორე სეტში ნიკა ბასილაშვილის ჩაწოდება. აი ხედავთ განმეორებით, აქ მართლაც ძალიან კარგად იმოქმედა გრიგელისმა, თუმცა ბოლოს მიუხვდა მართლაც ბასილაშვილი დარტყმის მიმართულებას და შეეძლო შემოტარება, თუმცა არ გამოუვიდა. თული იყო მაინც. აუტი 15-0. კარი არის ცვალებადი მიმართულების, ამიტომ ვერ გაიგებ. ვერ გაიგებ. ვერ გაცვლი. თამაშობ კარის მიმართულებით და როდის მის საწინააღმდეგოდ. აუტშია ნიკას მიერ შესრულებული დარტყმა, აი აქ ნამდვილად კარმა იმოქმედა დარტყმაზე და 15-15. მეორე ჩაწოდება. ერთი აუტი და 15-30. მეორე ჩაწოდება. მესამე აუტს. თან სამივე შეცდომა იყო სიგზეში, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, მესამე აუტია, თან ძალიან დიდი და ორმაგი ბრეიკ პოინტი ლიტონ ჩოკურთელს. ასეთი ანგარიში ჯერ არ მოხდება ნიკას ჩაწოდებაზე. ჰქონდა ერთი ბრეიკ პოინტი ლიტონს, რომელიც ვერ გამოიყენა. ამჯერად 30-40. ერთი ბრეიკ პოინტი ნიკამ ამ შესანიშნავი დარტყმით გადაარჩინა. აუტშია ბურთი და თანაბარი. კარგი ჩაწოდება იყო. გამოუვიდა პირველი ჩაწოდება ბასილაშვილს და 40-40 ისევ თანაბრდება ანგარიში გეიმში. ზუსტი დარტყმა. გრიგელისმა კარგად შეუტია. ცოტა მაღალი ბურთი გაუშვა ბასილაშვილმა და გამოიყენა ეს კარგად გრიგელისმა. საპასუხოდ კარგი დარტყმა განახორციელა და საბოლოოდ შეცდა ბასილაშვილი. კიდევ ერთი ბრეიკ პოინტი ლიტველს. მესამე ამ გეიმში.
კარგი შეწოდება იყო. ისო თანაბარი. Зустия шацодебац. Да, геймболи Никас. Кутхеши дасва. Пирдапир бурти, ეგრეთ წოდებულ ცხრიანში, ფეხბურთის ტერმინი გამოვიყენოთ. Да, კიდევ ერთი гейმი. ქართველი ჩოგბურთელის ანგარიშზე 4-1 მეორე სეტში. გაუჭერდა ამ გეიმის მოგება ვასილაშვილს და კარგია რომ მოახერხა საბოლოოდ მაინც. 4-1. გრიგელისი მოაწვდის. შეესწება იგი მეორე გეიმის მოგებას დღევანდელ შეხვედრაში. იცვლებიან ხაზის მსაჯები. საკმაოდ ცივა დღეს. კარი და ხარ არის. კარი გარდა, ხო, ნუ. ისედაც. ეს აშკარა ტემპერატურა. მიმედია რომ წვიმა ხელს არ შეუშლის შოგბურთელებს და ჩვენც რა თქმა უნდა 18 საათზე შეგახსენებთ იწყება ფუტსალი. საქართველოს ბელარუსი ოლიმპიურ სასახლეში გამართება ეს თამაში, მეორე არხზე პირდაპირ ეტაპში გავა და მიმედია რომ ერთმანეთს არ დაემთხვევა წვიმის გამო. ჯერჯერობით სწრაფად მივდივართ, ასე რომ ამის აშროება ნაკლებია. ლიტველის ჩაწოდება. კარგი პასუხი მშვენიერი მიღება ვასილაშვილის მხრიდან და 0-15. ორმაგი შეცდომა, ლიტველი ჩოგბურთელისა 0-20. იმდენად შევეჩვიეთ ამ ორმაგებს, რომ უკვე ველოდებით კიდეც. ხო, აღარ გვიკვირს ნამდვილად უკვე. მეორეც. ჯერათაც. არა, ამჯერად შეეხო ხასბურთი. ეისი და 15-20. შეესტომა აკაც ორმაგი ბრეიკ პოინტი ვასილაშვილს. აუტ. მეორე ჩაწოდება. და კიდევ ერთი ორმაგი შეცდომა. 12 5-1. 5-1, ნუ ამ სეტშიც გრძელდება ნიკა ვასილაშვილის აშკარა დომინირება მეტოქეზე. ნიკა ჩააწვდის მეორე სეტზე. არაზუსტი დარტყმა, დიდი აუტი იყო. 0-15. კენდით. მქონდა ხა იმის დრო რომ კარგად მოემზადებინა ეს დარტყმა ვასილაშვილს. 15-15.
ბრწყინვალე კიდევ ერთი შესანიშნავი. Კარგად შეამზადა. ბადესთან გასვლა ნიკამ, თუმცა აღარ გასაჭიროებია. ვერაფერი უპასუხა მეტოქემის დარტყმას. არ და თავიდან როგორ ღრმა უპასუხა ლიტვალმა, მაგრამ მაინც მოიპოვა უპირატესობა გათამაშებაში ბაცილაშვილი. ხრა კარგი იყო ეს. აი ხო მაინც შეტევა და გააგრძელა ასევე კარგად გრიგელისმა. ბოლოს წინა დარტყმა იყო ბრწყინვალეთან, არ იყო ხა ისეთი პოზიცია რა. გამოუვიდა. აქედან დაერტყა ესე წვავეთ. 30-30. კიდევ ერთხელ ბექენდით. შესანიშნავი დარტყმა. ეს მეორე დასრულებს ეს. ბექენდით რა იყო და ხორკი. ანალოგიურ დარტყმას ნიკა პიროსეთშიც იყო ასეთი თავისუფალი ლაღი და ძლიერი დარტყმა. ესეთი დაბალი ბურთით. ხო, დაბალი ბურთით მართლაც რთულია ძალიან. აუტში ეს ბურთი და მოიგო ნიკამ. ამ გეიმთან ერთად სეტი, მხოლოდ ერთი გეიმი დაუთმო მეტოქეს მეტოქის ჩაწოდებაზე მეორე სეტში და მოიგო ანგარიშთ 6-1, 6-0, 6-1 გვაქვს. ორი წელი პირველი თამაშში ძალიან მარტივად მოიგო ნიკამ და მე მგონი ეს მეორე მატჩიც ასეთი გამოსდის. და იცით რა თქმა უნდა, რომ 5 სეტია ფორმატში ტარდება დევისის თასის ერთეულთა და ასევე წყვილთა თანრიგი შეხვედრები და ჩვენ გვაქვს წინ მესამე სეტი. ავიღოთ პატარა პაუზა. მაშასე 2-0 ანგარიში სეტებში მოიხსენებათ და სულმალე დაიწყება მესამე სეტი დღევანდელი შეხვედრის. თუ ეს სეტიც წარმატებით დასრულდა ჩვენთვის და მოიგო ბასილაშვილმა თლიანად ეს მატჩი, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ძალიან მალე დაიწყება ბოლო დაპირისპირება ამ რაუნდის. გიორგი ცივაძე იქნება ჩვენი მხრიდან და მეტოქეებზე უკვე მოგახსენეთ. ჯერჯერობით არ ვიცით ვინ იქნება ჩვენი მეტოქე, უფრო სწორედ, ნუ ხვდებით, რომ ალბათ ლუკას მუგევიჩუსი დაუპირისპირდება ცივაძეს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით განაცხადში წერია ტადას ბაბელისი. ისე მიდის ახლა ეს თამაში, რომ აქ უკვე მაინც რთულად წარმოსადგენია, რომ მოახერხონ ლიტველებმა გამარჯვების მოპოვება და ყველაფერი გადაწყდება ალბათ ბოლო მატჩში. ის გაცილებით უფრო რთული თამაში იქნება ჩვენთვის, ვიდრე ეს თამაშია რეიტინგით. მუგევიჩუსი უფრო წინ არის ვიდრე გიორგი ცივაძე, ასე რომ ბოლო შეხვედრაში ფავორიტი ალბათ მაინც ლიტვის ნაკრები იქნება, თუმცა იქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ძალიან თანაბარი თამაშის ვოლოდინში ვართ. მაგრამ ჯერ ეს მატჩი უნდა დასრულდეს. 2-0 სიგეს ბასილაშვილი, 6-0, 6-1 ძალიან მარტივად მოახერხა პირველი ორი სეტის მოგება ქართველმა ჩოგბურთელმა და სულმალე დაიწყება მესამე სეტი დღევანდელი შეხვედრის. როგორც ჩანს, ისევ გიორგი ცივაძეს მოუწევს ბრძოლა ბოლო ქულისთვის, რათა გუნდმა მოიგოს საერთო ჯამში. კარგი იქნება თუ მომავლისთვის წყვილებშიც უფრო შეთამაშდებიან ეს შოგბურთელები, რადგან რა თქმა უნდა ეხა არ არის სასიამოვნო, რომ ყოველ გათამაშებაში გიწევს ბოლო თამაშამდე მიყვანა საქმის. და ძალიან დაძაბული ხარ, ძალიან დიდი ფსიქოლოგიური წნეხია ამ დროს ჩოგბურთელზე და ეს წნეხი დააწუება გიორგი ცივაძეს, ისევე როგორც ფინეთთან შეხვედრის დროს. ნიკა უკვე კორტზეა, ველოდებით მის მეტოქეს. Mm-hmm.
და რატომღაც მეტოქეს აგვიანდება. ხო, ჯერჯერობით არ ჩანს გრიგელისი. აი გამოჩნდა. აი გამოვიდა. სწორედ ლიტვალი მოვა. ის ჩააწუდეს ვინაიდან შეძლო ერთი გეიმის მოგება წინა სეტში. იწყება სეტი. ფორთი აუტშია. 15 ფეოლი. ის მოგებით დაიწყო ლიტოლმა გეიმი. აუტი. მეორეც და. ხაზეა ბურთი. და ნიკა უშვე შეცდომას. კარგად შეუძლია ხალხმა აგრესიულად თამაშა. კი, ნამდვილად. დააშვებინა შეცდომა ნიკას. 30-0 კარგად დაიწყო მესამე სეტის პირველი გეიმი ლაუნინას გრიგელისმა. კარგი დარტყმა იყო ნიკას მხრიდან. ამჯერად ლიტვალი ცდება და 30-15. ამ ტოპ სპინებს რა კარგად აკეთებს ბასილაშვილი, შონივათ ატრიალებს ხუთს. თითქოს დაბალბურთებს ძალიან ისე წვავეთ ურთხამს. შონიერი ტექნიკა აქვს ამ დარტყმების. აქ მოძრაობის საწინააღმდეგო. ორმა გეიმ ბოლომდე მივიდა ლიტველი. მეორეც და. კიდევ ერთი ორმაგი შეცდომა. 40-30. დიდი ხანი არ გვინახავს. პაუზა იყო სეტებს შორის და მაგითაა, თორემ ისე გეიმს არ თავებს. კი. კიდევ ერთი აუტი, მეორეც და. და დაიყვანა მეტოქე ბადესთან სტენვალეტნიკამ. ორი ბრეიკ პოინტი გადარჩინა ქართველმა ჩოგბურთელმა და გაათანაბრა გეიმში ანგარიში. როგორც ჩანს არელოდა ეხა გრიგელის რომ ხაზზე დაეცა მომდა ის ბურთი და ბოლო დარტყმა ვერ შეასრულა. მწვავეთ რამაც შანსი მიცა ნიკას რომ ეს დამაგორგუნებელი დარტყმა კარგად გაეკეთებინა და შესანიშნავად შემოატარა ბურთი. ამჯერად თავად შეცდა გრიგელისი და კიდევ ერთი ბრეიკ პოინტი ქართულ ჩოგბურთელს. მესამე ქულა აიღო ზედიზედ ნიკამ. აუტი, მეორეც და. ეს გეიმიც მოიგო ბასილაშვილმა. ზედიზედ რამდენი ბურთი მოუგო? არა და კარგად დაიწყო თავიდან თითქოს ლიტვალმა. კარგად დაიწყო, მაგრამ არაფერი არ შეიცვალა საბოლოოდ.
ისევ მარტივად მოახერხა ბასილაშვილმა მეტოქის ჩაწოდებაზე გეიმის მოგება და 1-0. ორი სეტის განმავლობაში მხოლოდ ერთი საკუთარი ჩაწოდების აღება შეძლო ლიტველმა და ასევე ცუდი ჩაწოდებებით დაიწყო მესამე სეტიც. ჩაწოდება. აუტ შეაბორტი. 0-15. შეცდომა მიღებაზე, თუმცა ხო, აპროტესტებს. მეც მომეჩვენა რომ თვითონ მეც მომეჩვენა, მაგრამ ნუ ზოგჯერ ხდება, შეიძლება ხაზის საჯიც შეცდეს. მეორეც და ორმაგი შეცდომა. ნიკასთვის ეს მეორე ორმაგია მატჩის განმავლობაში. ორი თუ მესამე, მეორე მესამე ორი არის. მესამე მართალია. სამაგეროთ. ეისიც გამოასწორა ეს ორმაგი შეცდომა და 30-30. არა 30-15. არა. პირველი კომენტარი უფრო სწორი იყო 30-30 გვაქვს. კარგად შეუტია ეხალი ტოლმა, თუმცა ფაერიდან დარტყმა არ გამოუვიდა დამოგორგვენებელი. საბოლოოდ 40-30. აუტ შეაბორტი და ნიკა კიდევ ერთ გეიმს იგებს. ამჯერად უკვე საკუთარ ჩაწოდებაზე 2-0 მესამე სეტში. ძალიან სწრაფად სრულდება პირველი მატჩი. დიდ უპირატესობას ფულს ბასილაშვილი. ცოტათი გავცდით 1 საათს, რაც მიმდინარეობს ეს მატჩი. ძალიან სწრაფად იგებს ქართველი ჩოგბურთელი გეიმებს. აუტ შეიძლება ეს ბურთი და 0-15. ცუდი სტარტი ლიტველს. ბრავო, შეტევა. რა კარგად შევიდა ნიკა და მაშინ როგორ კარგად გადაირბინა. ძალიან ლამაზი დარტყმა ვიხილეთ. 0-30. ო, კარგი ჩაწოდება გამოუვიდა გრიგელის. 15-30. ეისი და 30-30. კიდევ ერთი, არა, აიღო ეს ეისი, ხასაც და ბურთი მეორეც და. და ორმაგი შეცდომა. 30-40 ბრეიკპოინტი ბასილაშვილს.
ხუთია. Კიდევ ერთი გეიმი ნიკა ბასილაშვილს და 3-0 მესამე სეტში. ნახოთ შეძლებს თუ არა კიდევ ერთი გეიმის მოგებას, ერთი გეიმის მაინც. ლიტვალი ჩაკბურთელი ძალიან დიდი არის. ძალიან დიდი ხვალობა. 15-1 გეიმებში. ვაკ, არ ზღირს, ხა გარჩევა, განხილვა კონკრეტულად რაღაც. რა თქმა უნდა, აქ ცალკარში მიდის თამაში. ასე რომ, ჩვენ ყველაზე რთულისთვის მოვემზადოთ ალბათ, რომელიც ბოლო მატჩი ნამდვილად ძალიან სანერვიო. ბოლო მატჩი. ნიკა ბასილაშვილის ჩაწოდება. ჩავარდა. შეხო ხას პურთი და პირველი ცდა. ნუ ამჯერად არ გამოვიდა შეწოდება, მეორე ცდა. ხოჩა. ლამაზი იყო. 15-0. ჰაერიდან არ არის ადვილი ესე მარტო შესრულება. ძალიან ზუსტი. კარგი მცდელობა. აუტი მიღებაზე კი. 20-0. შვენიერი და ეს აუტია. ძალიან დიდი აუტი და სამაგი გეიმბოლი. მეორე. რა კარგი პოზიცია ჰქონდა ლიტველ შეტევისთვის, მაგრამ ვერ გამოიყენა შანსი და მორიგი გეიმი წააგო. 4-0. მესამე სეტში იგივე გრძელდება, ანუ წარიცლება პრინციპში თამაში სურათი. საინტერესო. მარტივად ახერხებს ბასილაშვილი გეიმების მოგებას. კარგი ჩაწოდება. ეისი. 15-0. Thank you.
კარგი ჩაწოდება. Да, შეცდომა. მოხვა ამ კარგ ჩაწოდებას 15:30. აუტი კიდევ ერთი. ორმაგი break point-ი, რაც არის ამავე დროს ფარული match point-ი. და მეორეც და. კიდევ ერთი game-ი. ალბათ ესეთიც მშრალი ანგარიშით დამთავრდება და შესაბამისად მატჩიც 5:0 მესამე სეტში. 6:0, 6:1, 5:0. ასეთი ანგარიში გვაქვს ტაბლოზე. ჩაწვდის ნიკა ბასილაშვილი. უკვე ყველანი ვემზადებით ემოციურად გადამწყვეტი შეხვედრისთვის, რომელიც სულ მალე დაიწყება ამ თამაშის დასრულების შემდეგ. აუტი მეორეც და შეგურთი და პირველი ქულა ქართულ ჩოგბურთელს 15:0. ნუ ამჯერად შეცდა ნიკა ბადის გაარტყა ბურთი. ეისი 30:15 ბურთის მოგებას რჩება ბასილაშვილს. და არა კარმა. კარმა შეიყვანა შეცდომაში ნიკა, რატომღაც იფიქრა რომ ბურთი აუტში წავა. არა და კარგი შანსი ჰქონდა რომ და შეეძლო ადვილად მოეგო ეს ქულა. 30:30. ქულა არ იმუშავა სწორედ ადგან კარმა შემდეგ. კორექტივა შეიტანა. ო, აი აქ შენიერი პასუხი ლიტველის ხრიდან და break point-ი. ხაზე და ეცა ბურთი. ცდილობს ლიტოლი რომ ბოლოსეთი არ წააგოს შრალი ანგარიშით. ნახოთ რამდენად გამოუვა break point-ი მოიპოვა. აუტ შეგურთი და გათანაბრდა ანგარიში გეიმში. კარგი ჩაწოდება. კარგი ჩაწოდება. რაღაც იქნებოდა 200 კილომეტრამდე სიჩქარე საათში. და match point-ი, პირველი match point-ი ნიკოლოზ ვასილაშვილს. მეორეც და ორმაგი შეცდომა. თანაბარი. კიდევ ერთი აუტი. აქ ცდება ნიკა და კიდევ ერთი break point-ი აქვს ლიტველ სპორტსმენს.
ერთი ეისი გვინდა. ეისი არა, მაგრამ შვენი ჩაწოდება გამოვიდა და გათანაბრდა გლოგეიმში ანგარიში. Მეორე ჩაწოდება. Კიდევ ერთი match point-ი ნიკა ბასილაშვილს. მეორე match point-ი. აბა ნახოთ ამჯერად. ცხინვალე ჩაწოდება და დასრულდა მატჩი. არიყო ეს ნიკასთვის რთული მატჩი, ძალიან მარტივად მოიგო ქართულმა ჩოგბურთელმა აგარიში. ერთადერთი გეიმი წააგო. ერთადერთი 18-1 ასეთი აგარიში. თუ არა საჩოგბურთო. Terminit 6-0, 6-1, 6-0 და აგარიში გუნდური აგარიში გახდა 2-2. Сумале, ყველაზე რთული გველის წინ და მომემზადოთ აი ამ რთული მატჩისთვის. ჩვენ ავიღოთ მცირე შესვენება და ძალიან მალე დავბრუნდებით. მალე დაიწყება ძალიან ბოლო გადამწყვეტი მატჩი, ასე რომ დავველოდოთ დარჩი ჩვენთან ერთად.